ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. მოგესალმებით, დღეს ჩვენ მთის კანონის შესახებ ვისაუბრებთ. მე თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. პარლამენტმა მესამე საბოლოო მოსმენით მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონი მიიღო. რას ითვალისწინებს ეს კანონი, რა შეღავათებს და რამდენად შეიძლება რომ შეეხოს ახალციხის მუნიციპალიტეტში მდებარე სოფლებს? დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახალციხის მაჟორიტარ დეპუტატთან, საქართველოს პარლამენტში ნაციონალური მოძრაობიდან ვაჟა ჩიტაშვილთან და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არმქშენ ინსპექციისა და ზედამხედველობის განყოფილების უფროსთან მიხეილ ვარდიძესთან ერთად. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ვაჟა, რომ გვითხრათ, ანუ დაუჭირეთ თქვენ მხარი ამ კანონ პროექტს და აი რატომ მიეცით ამ კანონ პროექტს პირადად თქვენ ხმა? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენი გაზეთის მკითხველს. ნამდვილად მინდა წლის ივლისში მიღებული იქნა პარლამენტში მესამე მოსმენით კანონი მაღალმთიანი რეგიონის განვითარების შესახებ. აღნიშნული კანონით ბევრი შეღავათია გათვალისწინებული, ძალიან ბევრი შეღავათი განსხვავებით წინა კანონისაგან და ეს აუცილებლად დიდ ინტერესს იწვევს როგორც საზოგადოებაში, ისე ჩვენში და ამიტომაც ჩვენ რა თქმა უნდა მხარი დაუჭირეთ კონკრეტულად შეღავათების ჩამოთვლას, რომ დაუბრუნდეთ. ეს არის სოციალურ დაუცველებზე, ექიმებზე, პედაგოგებზე დანამატები, სახელფასო მეწარმეებზე, არის მრავალშვილიან ოჯახებზე, შვილის ვთქვათ ერთი შვილი ვისაც შეეძინება ერთის განმავლობაში, ასე არის ოდენობით დამატებით დახმარებას მიიღებს, სამი შვილი და ზევით ვისაც შეეძინება 200 არის დახმარებას მიიღებს და მთელი რიგი შეღავათებია და ამიტომაც ინტერესი ამ კანონისადმი ბუნებრივია გაჩნდება და ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ადგილობრივი თვითმმართველობაც, მადლობა იმისათვის რომ ადგილობრივი თვითმმართველობას მოიწვიეთ თქვენ სტუმარი და ეს არ არის ჯერ დასრულებული, ფაქტიურად მიღებული იქნა ეს კანონი, მაგრამ რომელ რეგიონებს შეეხება ეს კანონი ჯერ კიდევ არ არის საბოლოოდ გადაწყვეტილი, ხო? გადაწყვეტილი და ეს დამოკიდებულია ჩვენი პირადად, ჩემი ადგილობრივი თვითმმართველობის გუბერნიის აქტივობაზე, თუ რამდენად დაასაბუთებს თავისი შუამდგომლობით, მოტივირებული შუამდგომლობით, რომ ესათვის დასახლებული პუნქტი მიჩნეული იქნეს მაღალმთიან რეგიონად. რომ კანონი ესე მიიჩნევს, რომ მაღალმთიან დასახლებად მიიჩნევა დასახლებული პუნქტი, რომელიც მდებარეობს ზღვის დონიდან 1500 მეტრზე და მის ზემოთ. მაგრამ აქვეა დათქმა, რომ საბოლოო ვერსიაში 1500 მეტრი და მის ზემოთ. მის ზემოთ, დიახ, 1500. დიახ, საბოლოო მესამე მოსმენი. დიახ. მაგრამ მეორე მოსმენაში იყო არანაკლებ 800. პირველი მოსმენით არ აქვს, როგორ არის ახლა 1500 ზემოთ არის, არის გამონაკლისი დათქმა აქვე, რომ გარდა 1500 მეტრისა შეიძლება მთავრობას რომ მიანიჭოს სტატუსი, ეს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მიანიჭოს ისე დასახლებულ პუნქტებს, რომელიც გამოირჩევა გარკვეული, ვთქვათ, სირთულეებით, კლიმატური პირობები, დემოგრაფიული მდგომარეობით, მიწის სიმცირის, მიწის სიმცირით, ფერდობების დახრილობაც იყო, დახრილობაც იყო, ეს ყველაფერი და ამის გათვალისწინებით საქართველოს მთავრობა შეუძლია კონკრეტულ დასახლებულ პუნქტს, რომელიც ანუ დაბლა 1500 მეტრზე, 1000-ზე. დიახ. 800-მდე და 800-ის დაბლაც არის გამონაკლისის შემთხვევებში. ნუ ეს ჩვენ ეს გამონაკლისი ნაკლებად გვაინტერესებს ახალციხელებს. კი ბატონო. იმიტომ რომ თითქმის ყველა სოფელი 800 მეტრის ზემოთ არის და აი კი ბატონო, ბატონ მიშას ვკითხოთ, ბატონ მიშა, რომელი სოფლები გვაქვს ასეთი, აი თუნდაც 900 მეტრიდან 1500 მეტრამდე ზღვის დონიდან და ან რომელ სოფლებს შეიძლება რომ შეეხოს ახალციხის მუნიციპალიტეტში ჩამონათვალის მიხედვით, რომელიც კანონ პროექტშია გაწერილი, ეს არის მცირე მიწების სიმცირე, ეს არის ფერდობების დახრილობა, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რომ სოფლებს შეიძლება რომ შეეხოს ახალციხის მუნიციპალიტეტში? მადლობა კითხვის და მადლობა მოწვევისთვის. ისე ხა ფაქტიურად ახალციხის მუნიციპალიტეტი იგივე როგორც ბატონო ვაჟამძანა, თითქმის ყველა სოფელი ნაცყური და დაწყებული 900
სიმეტრი ზევით მდებარეობს. დაახლოებით რამდენი სოფელი გვაქვს ასეთი? 55 სოფელი თორსი და 95, რომელიც ნამ კლიენტ გადაცემული. დაწყვეზე დაბლა მე მგონი 10 სოფელი არ არის. დიახ. ჰიფსომეტრიული სიმაღლე როა ეულის ზონიდან. ხა იგივე ხო მე რო გაქცეთ პასუხად ინფრასტრუქტურულად ან თქვა ფერდოების დახრილობად, რომელიც სოფლები გავა ამ კატეგორიას და არასწორ არ იქნება მართებული, რადგან ფერილიგი პარამეტრებია და შესაბამისად ჩემი პასუხი არ იქნება ამომწურავი. თუმცა ხა ისიც მინდა თქვა რომ აუშვათ იგივე სოფლების სიმაღლე მე გადახვედე მონაცემებს ან თქვენ ამ მოვიდოდი გადაცემაში, იგივე ვიკიპედიაში აღებულია ძველი ენციკლოპედიიდან. გასაგები სიმაღლე არ შეიძლება ვიფიქროთ ზღვისდონის სიმაღლე. თუმცა საკითხია რა იყო სიმაღლე, რა წერტილი იყო აღებული სოფლის სიმაღლე, თქვა არმე ადმინისტრაციული შენობა, თქვა თავის პირველი მოსახლე თუ თქვა უნდა ადმინისტრაციული საზღვარი სოფლის. ახლა გამომდინარე, ნუ ეს დასაწყებელია, რომელი რა იგულს ხო სოფლის სიმაღლე, თქვა როდისი ნიშნ რომელი შუს აღება მოხდებოდა. შეამოსეთ ამ ეტაპზე რომ ამაც კონკრეტული პასუხი გაქვს, ალბათ არ იქნება მართებული. თუმცა ეჭერებარება და დარწმუნებულია რომ მაქსიმალურად მორგებული იქნება მოსახლეობის ინტერესებს ის აი ამ დაახლოებით 55 სოფლიდან სავარაუდოდ მაინც რამდენი წარმოგიდგენია და უშოთ 10 5 ძალი უხეშადრო ვთქვათ ვარაუდის დონეზე რომელსაც შეიძლება რომ შეეხოს ნუ გასაკუთრებით მაღალთენია მაგალითად ანდრია წმინდა ანი ბოგა კი ბატონო იგივე ელიას მდის ზონა ჯინთა ანი ყველაფერი გულისხმობ რომ დიდი ალბათობით მოხდენ ამ კატეგორიაში თუმცა კიდე ხოლმე მეორეთ რომ თქო მე არ მეჭიპირა შემიგან თუ ხო თქო რაღაც კიცები ტონში ვისაუბრეთ სოფლების ჩამონათვალი გავაკეთე რომელი მოხდება ნამდვილად. დიახ, თქვენ ამ მიმართულებით რა მოლოდინი გაქვთ? ბატონო, შე თქვენ კიდე უფრო უკეთიცით კანონი ხო თქო როგორ გგონიათ რამდენ სოფელს ან თქვენი ვარაუდით რომელ სოფლებს უნდა მოერგოს წესით ეს კანონი ახალციხეში? ნუ ძალიან რთული მუშაობა მოგვიწევს ჩვენ, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ზღარზე დგას ეს სოფლები. აი მაგალითისათვის ვიტყვი სოფელი ანდა წვის დონიდან მდებარეობს 1500 მეტრზე. ეხლა ეს მე საიდან გადავამოწმე Google-ის მდახმარებით, მეშვეობით დავადე ღილაკი და მაგდენი აჩვენა 1505 მეტრი. დიახ. სოფელი ანი 1495 მეტრზეა, ცოტა ზემოთ რა აქვს ეს სოფლის გარეუბანი. იქ 1500 გადაცდა 3-4 მეტრით. დიახ. დანარჩენი სოფლები ფაქტიურად, როგორც ბატონო მიშამძანა, თითქმის ყველა სოფელს აქვს შანსი რომ ამაღამთლიან დასახლების სტატუსი შემოსაშიშ მოსახლეობის ალბათ. რატომ? ეს ფაქტიურად ჩვენი მოსახლეობა ძირითადად შემოსავალი, შეიძლება ითქვას ერთადერთი შემოსავალი და ძირითადად შემოსავალი არის მთა, მეცხოველეობა, მესაქონლეობა და ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ რეგისტრაციის ადგილის მიხედვით ცხოვრობენ, აწყური ახლა არის ასული და 2000 მეტრის მაღლა სიმაღლეზე მუშაობს, რამოდენიმე თვე 3 4 5 6 თვე და უფრო ნაკლები ახლა, მაგრამ იქ დათქმა კი არის კანონში, რომ 9 თვე მუდმივად უნდა ცხოვრობდეს. და იყოს მუდმივად იქ, დიახ. კი, მაგრამ ამიტომაც თვითონ სხვა ისეთი გარემოებები როგორიც არის თქვათ მიწის სიმცირე. დიახ. მიწის სიმცირე პირველში სიმცირე, იმიტომაც საქართველოსში რო გადავხედოთ აი ეს პრობლემა რამდენად გვაქვს რეალურად დღეს ახალციხის მუნიციპალიტეტის სახლებში? კი, ნებისმიერ კუთხეში, კახეთში და სხვაგან და სხვაგან, აი როცა მიწის რეფორმა გახორციელდა ყველგან ჰექტარი და მეტი მიწნაკვეთი მიიღეს ჩვენთან 075, 050 და ფაქტიურად მიწის სიმცირეს განსდის ეს ჩვენი ხალხი დაშორებულია ცენტრიდან, დედაქალაქიდან და ყველა კომუნიკაციებიდან და ფიქრობ რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ყველა სოფლისათვის და ეხლა საქართველოს მთავრობა რამდენს დაგვიკმაყოფილებს? დიახ, ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს აი ახალციხის მუნიციპალიტეტში ის სოფლები, რომლებიც ბარში არიან და რომლებიც მთაში არიან, რა ბარში მდებარე სოფლებში რა პრობლემებია და მთაში მდებარე სოფლებში რა პრობლემებია? ანუ განსხვავდება ეს პრობლემები არსებითად ერთმანეთისგან? იმიტომ რომ ძირითადად პრობლემების მოგვარებაზია ეს კანონი ორიენტირებული, ხო, მიზანი ეს არის. თუმცა ხო ჩვენ შეთანხმდით და ესაა ჩვენი მუნიციპალიტეტის შემთხვევაში დიდი ფრთხილება არ არის, ნუ მთადაბარი ესე თქვა ფაქტიურად ერთადერთი მდგომარეობა. თუმცა ახლა როცა იგივე მიწის განაწილება მოხდა თავის დროზე 90-იან წლების დასაწყისში, თქვა ბარში მეტი საშუალება იყო, მეტი ფართობი გამოყოფილი. ხო, ერთეული უნდა. ანუ თაში რეალურად შედარებით ცირია. კი ბატონო. იგივე ხო მინახაზი გავს რატომ დადგა დღის წესებში ამ კანონის შემოღება. ძველი კანონი მოქმედა 99-2009 წლამდე. მეტი აღარ მოქმედებს ძველ კანონს. და ფაქტობრივად მაშინ სოფლები რომლებიც შევიდნენ, უფრო იყო წინასაარჩენო 99 წლის პერიოდი იყო და შეიყვანეს თქვა ვისაც მაჟორიტარი ვინც იაქტიურეს შევიდნენ სოფლები. და აი გაიკურდებოდა 200 მეტრიდან იყო ათვლა ამ სოფლების.
მე რაღაც ორი 200 მეტრზეც კი ხო წვის დორიდან გამოიყურო და ვინც იაქტივარ მაჟორიტარო ისი მის თავიანთ სოფლებს შეიყვანა სამსიაში. ამდენ ყოველ ის ეფექტი აღარ ქონდა იმ კანონს იყუბროთ მარც ქალად რა შეღავათებიც არ იყო იმდენად. ხო კი ბატონო როცა კონტინგენტი გაზრდილი იყო შეღავათი ხონდა გაზრდეს ბიუჯეტი ამხარჯებს რა ელემენტარო ამიტომ შეიძლება შეღავათ რო იყო 300 სოფელზე გათვა თავიდან ბოლოს 1500 სოფელი აღმოჩნდა სამსიაში. ძველ კანონში. სამისად ახალი კანონის მიზანი არის ის რომ ვთქვათ ადამიანი აღარ წამოვიდეს ამ რამთან სოფელი იქნება ვთქვათ თუ რაღაც საშუალო ზონიდან და დარჩეს და დამაგდეს ადგილზე ვთქვათ იგივე შეღავათი გათვალისწინებულია ეკონომიკური ვთქვათ იგივე ბიზნესის წარმოებ თვალსაზრისით 5 წელი განთავისუფლდება და გასახადებისაგან ის ბიზნეს გახსნის სამწუხაროდ და დაასახელებს ადგილობრივ მოსახლეობას ადგილობრივ ნედლეულზე იმუშავებს არის სოციალური მართულება არის საგანმანათლებლო მართულება არის სამეცნიერო მართულება რომლებიც მასა შეღავათი იქნება ადამიანისთვის და აი მე დარწმუნებული ვარ რომ მთელი იგი ოჯახები ვთქვათ ვინც აი ხნის ამოცულება თქო არც ვერ დიდი ხანს დაბრუნდეს ბარიდან თაში ეს დავამატე ბოდიში ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობის 95% ცხოვრობს 5% ტერიტორიაზე ქვეყნის ანუ ასაცებელია თბილისია თქო რაღაც დიდი პოლისებში ცხოვრობენ და ერთად არის მეტოებული და ეს იგივე განკუთვნილ რა მოხდეს და რაღაც ეფექტი მიიღოს სამყაროში აი კი ბატონო ვიდრე აი ბარიდან თაში დაბრუნების საკითხზე ვისაუბრებდეთ ადამიანების დამოსახლების მინდა გკითხოთ რა საგადასახადო შეღავათებს ითვალისწინებს ეს კანონი ბატონო ვაჟა ფაქტიურად სოციალურზე თითქმის ვისაუბრეთ რომ აი სოციალური პაკეტი და ასე შემდეგ ფიზიკური პირები თავისუფლდებიან საშემოსავლო გადასახადისაგან, კონტრაქტების გადასახადისაგან, მეწარმეები ფაქტურად გადასახადისაგან თავისუფლდებიან, საგადასახადო კოდექსი იქნება მოწესრიგებული იქნება ეს კონკრეტული შეღავათები და ფაქტურად მეწარმეებს მიეცემათ იმის საშუალება, რომ თაში დააფუძნონ ესა თუ ის საწარმო და იქ დაასაქონ ადამიანები და ეს მიგრაციის პროცესს ფაქტურად ხელი შეუწყონ. ხელი არ შეუწყონ პირიქით, თუ დარჩენ მოსახლეობა დამაგდეს და ადგილზე. კი, რა თქმა უნდა. თუმცა თასთან დაკავშირებით ერთი შეიძლება გავაკეთო მანდროდე. ძირითადად ძალიან გართულებულია ცხოვრება ბართან განსხვავებით. ეხლა იქ ავტობუსი მაგალითად ამდან კვირაში ერთხელ თუ ორჯერ დადის სვირიდან, ესაც გარკვეულწილად ურთულებს ამ მოსახლეობას ქალაქთან, რეგიონის ცენტრთან, რაიონის ცენტრთან დაკავშირებას და კაცრი კლიმატური პირობებია მინუს 20-მდე თითქმის ეცემა გრადუსი ყინვა და აქედან გამომდინარეობს რომ იგივე ანუ სხვათაშორის შეღავათებში შეიძლება რომ გათბობა ელექტროენერგიის საფასურის 50%-იანი დაფინანსებებიც არის საკუთარ. ბევრი შეღავათებია და კარგია, მაგრამ ძალიან მეშინია რომ ჩვენი რეგიონი, ჩვენი რაიონის კონკრეტული მუნიციპალიტეტის სოფლების მინდა მაინც 80% მოხდეს ამ შეღავათებში ამ ნუსხაში. დიახ, რა მაინტერესებს თვით, როცა წავიკითხე მე პირველად ეს კანონ პროექტები რამდენიმე ვერსიად, პირველი კითხვა დამებადა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებს რეალურად თანხის აკუმულირებას დღეს ჩვენი მთავრობა, იმიტომ რომ ეს არ იქნება მიზერული თანხა ხო, ანუ საკმაოდ დიდ თანხაზია საბოლოო ჯამში საუბარი. როგორ წარმოგიდგენიათ რეალურად რამდენად განხორციელებადია ეს პროექტი დღეს? კი, ჯერიდან დავიწყოთ, რომ თვითონ კანონის ამ მდება 2016 წლის 1 იანვრიდან 17 წლის 1 იანვრიდან არის მითითებული გარკვეული შეღავათები, ანუ ბიუჯეტი უნდა მომზადდეს საამისოთ და მას შემდეგ მოხდეს ამ შეღავათების გავრცელება მოსახლეობაზე. და ამიტომაც იმდენად რამდენადაც ესე დითანხებს მოითხოვს, ძალიან კაცრი მიდგომა იქნება ხელისუფლების მთავრობის კონკრეტული სოფლების მიმართ, როგორც ადრე ითქვა მაჟორიტარების გარკვეული აქტიურობით 200 მეტრამდეც მიენიჭა მაღამთიანი დასახლების სტატუსი. პროცესი არ იქნება. Ну, ახაც გამოჩნდა ერთი, თქვათ, განწყობა ხელისუფლების ჩვენი რეგიონის მიმართ პირველი მოსმენით იყო ესეთი შენიშვნა. ესე იგი 1500 მეტრის ზემოთ რომელიც სოფლებს მდებარეობს და გარდა ამისა ხო არის ჩამონათვალი ეს, თქვათ, ფერდობების დახრელობა და ასე შემდეგ და შემდეგ მიწის სიმცირე და სიმცირე. და იქ იყო შენიშვნა ძალიან ცუდად და პირდაპირ რა ვიცი, ესეთი дискრიმინაციული ფორმას ატარებდა გარდა სამხრეთ საქართველოს რეგიონისა. ესეთი მინიშნება იყო პირველი მოსმენი სხვადასხვა კანონის პროექტში და ჩვენ ახლა საკუთარ თავზე ძალიან სრულია საუბარი გარკვეული კონსტატაციების შემდეგ უმრავლესობამაც მიიღო ჩვენი შენიშვნები და მეორე მოსმენით უკვე ეს დათქმა ამოგდებული იქნა იქიდან. მაგრამ მაინც იმდენად რამდენადაც განწყობა იყო მთავრობის რომ სამხრეთ საქართველოს რეგიონი
მაინც და მაინც არ არის მაღალმთიანი რეგიონი. ამიტომ თქვენ და ძალიან შიშობდა, ამიტომაც შიში გაგიჩინა თამაშო მოლოდინი, ვის რომ შესაძლოა არ მოხდეს ეს საქმე. იქიდან კანონიდან კი ამოღებულია, ახლა მე მომენტია დაფიქსირებული და ყველა ერთიანად ისარგებლეს სამკანონს, მაგრამ უნდა ძალიან დიდი აქტიურობა და ძალიან დასაბუთებული შრომდგომობა. დიახ, ადგილი ასპექტს, ანუ იგივე კითხვა თქვენ რომ ბძანეთ, რომ რამდენი ხარჯებთან იქნება დაკავშირებული. თქვენ აი ეს მინდოდა მე კითხვა თქვენთვის, რამდენად თქვენ ამოლოდინი გაქვთ, ანუ რამდენად შეიძლება კანონპროექტი, რომელიც შემოდის პარლამენტში, ან თქვა იგივე ბძანებული, რომელიც თქვა ეხება რაღაც კონკრეტულ ხარჯებთან არის დაკავშირებული, იქ ხდება იგივე გათვლა ფინანსური ბაზა რა არის ამისთვის. თქვა ეხლა ეს ციფრები რაც დაფიქსირებული, ხარიდან არ არის მოსული, ხო შეიძლება თქვა იგივე სიმაღლე იქნება თქვა მოსული, რაც იგი რა კონტინგენტზე გადის და რამდენი იქნება ხარჯი. აქედან გამომდინარე, თუ ფინანსური მხარე არ უყარებს კანონპროექტს საფუძველს, ის კანონმდებლობა არ შეიძლება იმ სახით, თქვა რომ ხაერში იყოს გამოკვდება, ხო? იგივე ამოქმედების თარიღი, როცა ამოქმედებს, სწორედ მაგ ბატონო ვარიმოძანა, იმას ეგეც ერთ-ერთი ასპექტია იმისა, თქვა თუ რა ხარჯებთან საქმე და თქვა რომ შეწყვეტს ფინანსური მხარე. მეორე საერთოდ, როცა კანონი ახალი მიღებულია, თქვა იგივე ხდება ერთგვარი პილოტირება დაუშვათ დასაწყისში და შემდეგ უფრო მოკ თქვა თუ ფინანსური მხარეს არ გულისხმობ, მაგრამ თქვა გაკეთებულებით და უფრო სოციალურად მორგებით ასაზრდით, შეიძლება უფრო მეტი ცვლილება შეივიდეს, რაც მოსახლეობას დაეხმარება ამ კონკრეტულ. იგივე პატარა ერთ მომენტს დავამატებ ქენჯნე მარტო რომ ანუ ერთნე ექიმებზე სახელმწიფო პენსიის ორმაგიოდენობის დანამატი ყოველთვიური ექიმებზე ერთმაგი დანამატი ელექტროენერგიაზე ვისაუბრეთ, პენსიის გაზა გათვალისწინებული არანაკლებ 20%-ისა პენსიის ოდენობა რაც იქნება იმ მომენტისათვის. სკოლებში ვაუჩერები ზედაპირდება, ასევე მასწავლებლებს ეზრდება. დიახ, დიახ, ეს მას 35% იქნება საბაზო ანაზღაურებიდან ნამატი ფასს ანაზღაურებაზე პედაგოგებისთვის. ამასთან ერთად ამ სოციალურ ასე ვთქვათ შეღავათებთან ერთად საკმაოდ მომხიბვლელია საგადასახადო შეღავათებით. როგორ ფიქრობთ ბატონო ვაჟა, რამდენად შეუწყობს ეს იმას ხელს, რომ ის ვინც თიდან ბარში ჩამოვიდა საცხოვრებლად უკან დაბრუნდეს, ან სულაც ბარში მაცხოვრებელმა ამ შეღავათებიდან გამომდინარე რომ თაში გადაწყვეტოს ცხოვრება, როგორ წარმოგიდგენია? არა, მეწარმეები აუცილებლად დაფიქრდებიან თუ გათავისუფლებული იქნები ან გადასახადისაგან. ეხლა სადაწარმოებს, ეხლა მუშახელის გაცილებით ქალაქთან შედარებით იაფია თაში და რეგიონებში და ფიქრობ არაერთ საწარმოს დაფუძნებას ხელ შეუწყობს ეს კანონი. და ფიქრობთ რომ რეალურად კი ბატონო, დიახ. ანუ შემოდის ორი სტატუსი, ერთი არის მუდმივი მაცხოვრებლის სტატუსი, მეორე დროებით მაცხოვრებლის სტატუსი. ესე იგი თუ ადამიანი ცხოვრობს 9 თვე ამ მაღალმთიან ზონაში და ამ სტატუსს ანიჭებს ხალხი მუნიციპალიტეტიდან მერია, იმ ვის ტერიტორია ეს არის. კი ბატონო, დიახ. ანუ აქაც ერთგვარი დეცენტრალიზაცია ხდება, რაც ძენგადადგული ნაბიჯია იგივე დემოკრატიული თვალსაზრისით, რომ თქვა გამგებ უფრო ახლოს არის მაცხოვრებელთან, უფრო ის ვირამდე ხა ცხოვრობს იმის ტერიტორიაზე. შემოდის დროებით მაცხოვრებლის სტატუსი, რომელიც 6 თვით განის საზღვრება. გამრავლების შემთხვევაში 5 თვითაც, ეხლა ამას ვამბობ როგორც ბძანეთ, თქვა თუ ვიღაც ბიზნეს აწარმოებს მაღალმთიან ზონაში, ეხლა ბუნებრივია 5-6 მაშინაც ცხოვრობს იმაში, როგორც მინიმუმ, ხო ესე. მასეთ კი გავცადებია შეღავათი მიწარმოებს, გარდა იმისა, რომ 5 წლით განთავისუფლებული იქნებიან გასახადებისაგან, ეს არ თამაც ისე. დიახ. ნელ-ნელა ჩვენ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და საბოლოო კითხვები მინდა ორივეს დაგვიდოთ, როგორ ფიქრობთ რეალურად რას შეცვლის ეს კანონი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ბატონო ვაშა? ну тис канта фактурат митовებული ვერ ვიტყვი, მაგრამ თა რო გადაია რო ექსკურსიის აი ტურისტული კუთხით რამოდენიმე 10-ულ 100 კილომეტრსაც გაევლი და შეიძლება არანა შეკვდეს და თას უნდა დაუბრუნდეს, ვერ ვიტყვი, თას დაუბრუნდა მთელი ესეთი ლოზუნგი იყო ხოლმე, მაგრამ ადამიანები ვინც დარჩნენ იქ, მაინც მათ უნდა დაეხმაროთ, რომ დარჩნენ იქ, იცხოვრონ და მიტოვებული არიან. თა აი თუნდაც ახალციხის რაიონში რამდენი სოფელი ან დავახსენე 1500 მეტრი, ან ზემოთ კიდე სოფელი იყო არჯული, დღეს არავინაც ცხოვრობს. მშვენიერი ბუნება, მშვენიერი მიწა-წყალი, ყველაფერი მიტოვებულია და რა ვიცი რომ ერთი თქვა და აქედან გამომდინარე ეს კანონი ხელ შეუწყობს გარკვეულწილად თვის განვითარებას. აი ვიდრე ბოლო კითხვა, მაგრამ არა ვარ მაგისი მომხრენე, ახლა ცალკე სამინისტროს შექმნა და ცალკე ის თვის არის ქნა სამინისტრო ბატონო კურირებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო კურირებს ამ საკითხებს. დიახ. უბრალოდ მე და თქვენ კითხავთ ეს დებატი გავცემ პასუხს. ახალციხის მუნიციპალიტეტი ამჟამად ახორციელებთ გზებს ვაგებთ იგივე ჭვინთის მიმართულებით, ანის მიმართულებით, წრუთის, სვირის მიმართულებით.
და მე მჯერა რა ეს ამ მოასფალტებულ გზებზე ხალხი პირიქით ზევიდან ქვევით კი არ წამოვა რომ მალე შევიდა რომ ეს ამის ეს და უბრალოდ არ ეს და ერთი კითხვა მინდა დაგისვათ ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემას თქვენ აღნიშნეთ რომ ადგილობრივი თვითმართველობის ჩართულობა აი ამ შემთხვევაში იქნება გადამწყვეტი როგორ წარმოგიდგენიათ რა ფორმით უნდა ჩაერთოს ადგილობრივი თვითმართველობა იმისთვის რომ უფრო მეტ სოფელს და მეტ დასახლებულ პუნქტს შეეხოს ეს კანონი პირველ რიგში ადგილობრივი თვითმართველობა თანამდებობის პირები კონკრეტულად კარგად უნდა ეცნობდნენ ჩვენ რა ნებისმიერ სოფელს უნდა ეცნობდნენ როგორ ცხოვრობს ეს სოფლის მოსახლეობა რა საკეთებს ამიტომაც მთავრობას როცა წარუდგენს შუამდგომლობას ეხლა ეს არ იყოს უბრალოდ მოკლე რაღაც შეტყობინება რომ გთხოვთ მიანიჭოთ სოფელ ხეოთ მაგამთიანი დასახლების სტატუსი აი რატომ რის გამო უნდა მიანიჭოს როცა რა ხდებოდა იქ აი თუნდაც ისაც უნდა იყოს მოყონილი რომ 1959 წლამდე იქ ცხოვრობდნენ თურქი მესხები რომლებიც გაასახლეს შემდეგ ჩამოსახლებული იქნენ ეს ადამიანები მთიდან ფაქტიურად და დღეს ცხოვრობენ რთული პირობებია მიწის სიმწირეა კაცრი კლიმატური პირობებია და ისე უნდა დაუსაბუთონ რომ თავრობა მოარე ვეღარ უთხრას სტატუსის მინიჭებაზე აი ეს არის და ეს ამიტომაც დრო არის და დღესვე უნდა დაიწყოს ეს კანონი ჯერ კანონის მოთხოვნები კარგად უნდა იქნეს შესწავლილი თვითმართველობის მიერ მე ალბათ ბატონზე დასაც გავესაუბრები აღნიშნულ თაობაზე დაავალოს კონკრეტულ პირს ან პირებს რომ მთლიან შესწავლილი იქნება და არ მოხდეს ჩვენი მოსახლეობის კი ბატონო. კიდევ ერთხელ გაგაცნობთ ვიდეო კითხულობს უკმალოდ. აი მე დაგარწმუნოთ რომ არა მარტო ეს მნიშვნელოვანი საკითხი როგორ ვთქვათ მთის კანონი რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება და შეეხება კიდეც. არა აი ნებისმიერ რაღაც კვადრატულ მეტრს როცა ვითხოთ რაღაც თანხებს ცენტრიდან საკუთარ არგუმენტირებულ და ტევა წერებს აზამით რომ თითოეული ჩვენი პოზიცია დავაფიქირეთ თქო როცა და სიტყვა იყო და თქო სახლების სახურები დაზიანდა და საკუთ არგუმენტირებულ და არაერთი წლის კომუნიკაციის შედეგად მიიღეთ იმას დაფინანსდა 22 ოჯახი საკუთი თანხები. ანუ თქვენ მიიჩნევთ რომ ამ შემთხვევაში თქვენი აქტიური ჩართულობა აუცილებლია, იმიტომ მაღალმთიანი ზონაა ჩვენი და ჩვენ გარეშე ნგულის მუნიციპალიტეტის გარეშე მასშტაბური იქნება ეფექტური შედეგის მიღწევა და მე დაგაკვირვოთ რომ იგი ბატონი ზაზა ბატონი გურამი მთელი ჩვენი მენეჯმენტი გამგებლობის საკუთ აქტიურად მოტივირებულები არიან ნებისმიერ პრობლემას მოგერებული იქნება ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ჩვენი მხრიდან ფაქტიურად საპარლამენტო მუშაობა რაც იყო ის გამონაკლისი რომ გარდა სამხრეთ საქართველოს რეგიონისა მიღწეული იქნა და ამისათვის გარკვეული შრომა ჩავდეთ. ამოღებული იქნა ძალიან კარგია და ეხლა კიდევ ჩვენი ძალისხმევით, თქვენი ძალისხმევით ბატონო მიშა გამგეობის გუბერნიის ძალისხმევით უნდა მოხდეს, რომ არც ერთ სოფელი არ დარჩეს ყურადღების გარეშე და ვინც იმსახურებს ამ შეღავათებს, მიიღოს ეს შეღავათები ყველა. კი ბატონო. ძალიან ჩვენ მაინც აკავურებდით და აბონებული ჩვენ ჯერ შენ რეგიონის კვიდრე და შენ ასკვიდრე და ბევრი დაგვემდურა შემდეგ 100%-იანი ის მოხდება ანუ გულისხმობთ სოფელი რომელიც ვერ მოხდება ამ ნუსხაში მას პროტესტი მოხდეს მეზობელ სოფელს გაუჩნდება აუცილებლად პროტესტი ის თუ მოხდა ჩვენი თვით მაგრამ რატომ ვრითი გვაქვს მასზე მეტი უკეთესი პირობები კი ბატონო წინ ვფიქრობ რომ ამ პროექტის განხორციელებლებს ძალიან ბევრი სამუშაო უდევთ წინ როგორც ვნახეთ და მოვისმინეთ შეღავათებს ძალიან ბევრ სიტუალისტინებს აღნიშნული პროექტი საინტერესოა ახალციხის მუნიციპალიტეტის რომელ სოფლებს შეეხება ეს კანონი სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან საქართველოს პარლამენტში ვაჟა ჩიტაშვილი და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის აღჩენ ინსპექციის და ზედამხედველობის განყოფილების უფროსი მიხეილ ვარდიძე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე ერთი კვირით მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ